დავიკავებდი და რეალურად რამდენიმე ციფრით დავიკავებდი იქ. ვერანაირი სპეკულაციისთვის ვერ გამოიყენებს, იმიტომ რომ პრაქტიკულად იგივე დასკვნა, რომელიც ჯერ იყო შუალედური, ანუ წინასწარი, მათ მოიხსენიეს ძალიან ცუდად და ებრძოდნენ ამ დასკვნას და ახლა თითქოს გაუხარდათ ის, რაც ანალოგიური სახით, ოდნავ ვრცელი სახით იქნა ეუთოოდირის მიერ წარმოდგენილი. ყველა შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის კითხვები და ის სპეკულაციები, რაც ჩვენი ოპოზიციის მხრიდან იყო გახმოვანებული, არც ერთი მათგანი პუნქტის სახით, არანაირი პუნქტის სახით არ ასახულა ეუთო ოდირის დასკვნაში. რა თქმა უნდა, იქ არის კრიტიკული შენიშვნები, ამას არავინ უარყოფს. მით უმეტეს, როდესაც ჩვენ გვაქვს ეუთო ოდირის დასკვნები გაცილებით კრიტიკული და რამდენიმე დღის წინ შალვა პაპუაშვილმა გაახმოვანა ეუთო ოდირის ძალიან მძიმე დასკვნის რამდენიმე პუნქტი, რომელიც საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ შეეხებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებულ არჩევნებს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ, რომ გაცილებით მძიმე დასკვნები გვინახავს და ამ შემთხვევაში საერთოდ არ შეხებიან ისინი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ისეთ საკითხებს, რომელზეც ჩვენი ოპოზიცია სპეკულირებდა, 300 000 გაყალბებული ხმა, არათუ 300 000, არამედ 300 გაყალბებული ხმის შესახებაც იქ არაფერი იყო ნათქვამი და უამრავი პუნქტი, მაგალითად ემიგრანტებთან დაკავშირებით, უცხოეთში ჩატარებულ არჩევნებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ასეთი კითხვის ნიშნები ეუთო ოდირის დასკვნაში არ გახმოვანებულა. მაგრამ ყველაზე გასაკვირი ის იყო, რომ იგივეა პრაქტიკულად. ოდნავ ვრცელი სახით, განვრცობილი სახით. პირველ შემთხვევაში თქვეს, რომ ეს არის კატასტროფა, მეორე შემთხვევაში თქვეს, რომ ეს არის თითქოს კარგი. ესეთი არათანმიმდევრულობა უკვე ღიად მტკიცებულების სახით წარმოაჩენს, რომ ისინი უბრალოდ იმას კი არ დაეძებენ, რა წერია, როგორ გააპიარებენ, იმაზე აქვთ მხოლოდ აქცენტი გადატანილი და რა თქმა უნდა, ეს სპეკულაციას არ გავა. ბატონო ლუკა, ზურაბიშვილის განცხადებებზე მინდა გკითხოთ, ჩვენ მივხვდით, რომ შინ სცენაზე გამოსულიც, მანამდე იყო კალაძეზე საუბრობდა და რატომ სოფელს აკრიტიკებდა და იმ სცენაზეც ვიყირეთ და ასევე მინდა გკითხოთ მისი განცხადება, რომელიც უკავშირდება არჩევნებს და ამბობს, რომ მნიშვნელოვანია არჩევნები ჩატარდეს ხელახლა და კონკრეტული ვადა მისცა მან ბიძინა ივანიშვილზე საუბრობდა. აი რა შეგიძლიათ გითხრათ, რას უხედავთ სალომე ზურაბიშვილის? ნუ ბუნებრივია, მძიმე ემოციური ფონი აქვს ამ ქალბატონს. არაერთხელ გვითქვამს და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმდენად არაადეკვატურ განცხადებებს აკეთებს, რომ ერთადერთი შეიძლება ეს დააბრალო მძიმე ემოციურ ფონს და ამას ოღონდ ვიღაცები ხელს უწყობენ. მაგალითად, დღეს უკვე ჩვენ ვნახეთ ერთ-ერთი პოლიტიკოსის, ერთ-ერთი ნაცმოძრაობის, ერთ-ერთი მიმართულების ხელმძღვანელის სტატუსი, სადაც ის ესე ჩუმად და დახურულ კარს მიღმა კი არა, საჯაროდ მოუწოდებს არჩევნების დანიშვნისკენ. გუშინ ამასთან დაკავშირებით ირაკლი კობახიძემ გააკეთა განცხადება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ არ ვიცი, არ კონსტიტუციას არ კითხულობენ და არ იციან, მთლად ასეთი უცოდინარებიც არ არიან, რომ ასე მოუნდეს და დანიშნოს პრემიერ-მინისტრი, დანიშნოს ახალი არჩევნები, ამას თავისი საფუძვლები ჭირდება. თუ ასე იგებენ ისინი კონსტიტუციას, მაშინ რამ თენგო დანიშნოს პრემიერ-მინისტრად, ხელს ის აწერს, ხო? რა პრობლემაა? თუ კონსტიტუცია ასე უნდა წაიკითხოთ ცალკე, მაგრამ ასეთ შემთხვევა გვქონდა ხო წარსულში? მათ გაიგეს ეს კიდევ იქ შეიძლებოდა რაღაც ინტერპრეტაცია, აქ ინტერპრეტაციაც არ შეიძლება. მათ გაიგეს კონსტიტუცია ისე, რადგან საგარეო ურთიერთობებს წარმოადგენსო, ესე ცალკე ამოგლეჯდათ ეს მუხლი და თვითონ აცხადებენ დღემდე, რომ საგარეო ურთიერთობებში ყოველგვარი თანხმობის და მთავრობის რაღაც ნებართვების გარეშე შეუძლია წავიდეს და თვითონ დაალაგოს ქვეყანის შესახებ ურთიერთობები. წარმოუდგენელი ამბავია. იგივე წარმატებით კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თენგო ან ნიკა გვარამია თავად დანიშნოს პრემიერ-მინისტრად. ხელს ხო თვითონ აწერს დანარჩენი იქ პარლამენტმა ნდობა უნდა გამოუცხადოს თუ არა, რა მნიშვნელობა აქვს? საფუძველი ექნება თუ არა? ამ შემთხვევაში პარლამენტის ნდობაა საფუძველი, ხო? პრემიერ-მინისტრის დანიშვნაზე ხელი მოაწეროს და ასე თუ შეუძლია არჩევნების ჩანიშნვა, ჩანიშნოს მაშინ და ჩაატაროს გვარამია და თენგო იქნებიან ერთმანეთის კონკურენტები და შიდა არჩევნები არასერიოზულია. კონსტიტუციის და კანონმდებლობის მიხედვით ჭირდება არჩევნები ხელახალი და ხელახალის მორიგის და ასე შემდეგ დანიშვნას ჭირდება ყველას თავისი საფუძველი. აი ესეთი საფუძველი ბუნებრივია არ არსებობს. ეხლა ესე უბრალოდ დანიშნოს კონსტიტუციაში რაღაცა წერია და რაღაცა სკრინებს აფრიალებენ და ერთმანეთს აგიჟებენ, ასეთი დამოკიდებულება არ შეიძლება და მეტიც. გუშინ ლაპარაკობდნენ რომ პრემიერ-მინისტრი დაემუქრაო. მე რო თქვენ გითხრათ რომელიმე თქვენგანს. თუ თქვენ ეხლა მაგალითად გაძარცვავთ თქვენს ოპერატორს, წაართმევთ კამერას და მისაკუთრებთ. თქვენ მოხვდებით ციხეში, მუქარაა? კი ბატონო, კიდევ ერთხელ დაგემუქრებით. თუ რომელიმე ადამიანს გაძარცვავთ, თქვენ ძარცვის მუხლით აღმოჩნდებით ციხეში. იყოს მუქარა მაშინ. თუ ადამიანი დანაშაულს ჩაიდენს, ის აღმოჩნდება გისოსებს მიღმა. ჩვეულებრივი ამბავია, მოცემულობაა, დანაშაული არ უნდა ჩაიდინოს და არ აღმოჩნდება, მარტივი ამბავია. ხელისუფლების მithვისება კიდე ცალკე თემაა. კონსტიტუციაში მესამე მუხლში თუ არ ვცდები, წერია, რომ ხელისუფლების მithვისება არ შეიძლება, დაუშვებელია. ასევე არსებობს სისხლის სამართლის კოდექსში არაერთი მუხლი, რომელიც მერე სხვადასხვა როგორ რას ჩაიდენენ, ის თანამდებობრივი იქნება, სამოხელეო იქნება თუ პოლიტიკური თანამდებობის პირის მიერ ჩადენილი, ყველა შემთხვევას აქვს თავისი დამოუკიდებელი სისხლისამართლებრივი ხასიათი და რა ვიცი ახლა თუ ჩაიდენე ასეთ დანაშაულს აღმოჩნდები გისოსებს მიღმა ადამიანი რომ გეტყვის, მუქარა რანაირად არის არ ვიცი. თუ მუქარა იყოს, თუ თქვენ ჩაიდენთ დანაშაულს, თქვენც ამ ვინც დანაშაულს ჩაიდენს, აუცილებლად აღმოჩნდება მართლსაჯულებაში და გამოძიება და ბრალდებული, ისა გამოძიება მიხედავს მას და ბრალდებული აღმოჩნდება როგორც მინიმუმ პირველ ეტაპზე, ხო? ჩვეულებრივი ამბავია. ამიტომ, როდესაც მათ შორის სხვათა შორის, ზედმეტი არც ის იქნება, რომ ვთქვათ, ასევე კარგად არის დასაფიქრებელი, შესამოწმებელი, მე არ მინდა რომ რაღაცა მითითებასავით გამომივიდეს, ასე ვინმემ შეაფასოს, ამის საშუალება მიცით, მაგრამ ჯარი არ დაემორჩილოს ხელისუფლებას და ინსტიტუტებს. ჯარი არ დაემორჩილოს ხელისუფლებას და ინსტიტუტებს, აქ როგორც მინიმუმ ყველაზე რბილად რომ ვთქვათ, უნდა განიხილონ საგამოძიებო ორგანოებმა ხომ არ არის აქ დანაშაულის ნიშნები. მოწოდება პირდაპირ არ დაემორჩილო, არის დანაშაულებრივი მოწოდება. ბატონო მამუკა, მე მინდა გკითხოთ პარტნიორებთან ურთიერთობას თან დაკავშირებით. თქვენ არჩევნებამდე და არჩევნების შემდეგაც ხშირად ამბობდით, რომ ტრამპის ადმინისტრაციასთან დაალაგებთ ურთიერთობებს. როგორ გგონიათ ამ შემთხვევაში 20 იანვრიდან რა ვადადა სჭირდება ამ მიმართულებით მუშაობას და აი რა ვადადა სჭირდება გარდამტეხ? ნახეთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ არც უიმედოდ უნდა ვიყოთ და არც ზედმეტი იმედები უნდა დავამყაროთ 20 იანვრის შემდეგ პერიოდზე და რატო? ტრამპის სუბიექტურად ყველასთვის გასაგებ ენაზე რომ ვთქვათ, ორივე დაპირება შინაარსი საქართველოს აწყობს. ჩვენ გვაწყობს. ერთი ომის დამთავრება, სადაც ბუნებრივად ქრება საქართველოს მეორე ფრონტად ქცევის ინტერესი და მეორე deep state-ის დამარცხება. ეხლა რას გულისხმობენ ამაში? ღრმა სახელმწიფო. Deep state-ი, რომელსაც ხშირად მოიხსენებენ ტრამპი და მისი თანამოაზრეები, ადმინისტრაციის მომავალი ლიდერები. როდესაც ჩვენ არაფორმალურ მმართველობაზე მიგვითითებდნენ ხოლმე. ამ დროს ბიძინა ივანიშვილი პარტიის საპატიო თავმჯდომარეა შესაბამისი უფლებამოსილებებით, მაგალითად პრემიერ-მინისტრის პოლიტსაბჭოსთვის წარდგენის უფლებამოსილებებით, რომელიც არაფორმალურ მმართველობაზეა საუბარი, ხო? თურმე აღმოჩნდა მაგალითად ჰილი, ძალიან გავლენიანი გამოცემა თავად წერს, რომ ომის პარტიად იქცა მოქმედი ადმინისტრაცია. ომის პარტია ჩვენ რომ ვამბობდით, გლობალურს ვამატებდით მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ადგილობრივი ლოკალური ომის პარტია ვინ იყო, ხალხს გაერჩია ნაცმოძრაობა და მისი კლასტერი, აგენტურა, ხო? და გლობალური ომის პარტია გარეთ მოქმედი დავალების მიმცემელი. როდესაც არის deep state-ზე ეგრეთ წოდებულზე საუბარი, რასაც ჩვენი ამერიკელი კოლეგები და პარტნიორები საუბრობენ და მომავალი ადმინისტრაციის ლიდერები განსაკუთრებით, ეს ნიშნავს თავად ბიუროკრატიაში ჩაბუდებულ არაფორმალურ გავლენებს. ბიუროკრატიაში ჩაბუდებულ არაფორმალურ ოლიგარქიულ გავლენებს. მაგრამ ამისი ავტორები ვის გავლენებზეა საუბარი? ჩვენ პირობითად თუ არაპირობითად შეგვიძლია მოვიხსენიოთ გლობალური ომის პარტიად ან ნებისმიერ გლობალური ომის ძალებად და ასე შემდეგ. შესაბამისად ამისა, ეს არაფორმალური გავლენები, ეს არაფორმალური მმართველობა, თურმე ჩვენ რო გაღმა და გამოღმა, როგორც ნებავთ, ისე დავარქვათ, გვედავებოდნენ, თავად ამ ჩვენზე გაცილებით ძლიერ და დიდ სახელმწიფოში ყოფილა და ამას თავად ამერიკელები აღიარებენ დღეს. ბევრი საუბარი მიდის, უამრავი ინტერვიუ იქნა მიცემული, მათ შორის მასკი ამ ბოლო დროს რა ინტერვიუებს იძლევა და თავად ტრამპის სხვა თანამოაზრეები და გუნდის წევრები როგორ პოზიციონირებენ ამ საკითხთან დაკავშირებით და მთავარი რაც არის, რითაც დავიწყე. დამოკიდებული იქნება ჩვენი ქვეყნის პოზიციონირება 20 იანვრის შემდეგ იმ მოვლენებზე, თუ რამდენად შეძლებს ბატონი დონალდ ტრამპი თავისი დაპირებების შესრულებას. პირველი, რამდენად შეძლებს ის გავლენა მოახდინოს იმაზე, რომ დასრულდეს ომი, ამ შემთხვევაში ბუნებრივად ქრება ინტერესი საქართველოს მიმართ მისი მეორე ფრონტად ქცევასთან დაკავშირებით და მეორე, როგორ დაამარცხებს ის ამ არაფორმალურ გავლენებს. ბიუროკრატიაში, ამერიკის შეერთებული შტატების ბიუროკრატიაში, რა შემთხვევაშიც ბუნებრივად გვაწყობს ჩვენ. თუ ის შეძლებს მთლიანად ამოძირკოს და დაამარცხოს, შესაბამისად ჩვენზე წნეხი ნებისმიერი მიმართულებით იხსნება. მაგრამ თუ სამწუხაროდ ეს ვერ მოხდა, მაშინ ბუნებრივია ეს ტურბულენტობა გაგრძელდება. აქ პიროვნებაზე კი არ არის დამოკიდებული და ვიღაცას მოწონს ტრამპი არ მოწონს, ან მას მოვწონვარ ჩვენ თუ არ მოვწონვართ, ამაზე კი არ არის დამოკიდებული. რამდენად ის შეძლებს თავისი იმ დაპირების ასრულებას და შესრულებას, რომ მან deep state-ი, არა შესაბამისი არაფორმალური გავლენები სახელმწიფო ბიუროკრატიაზე შეამციროს ან საერთოდ ამოძირკოს. ამ შემთხვევაში საქართველოსთან დამოკიდებულება აბსოლუტურად შეიცვლება, მაგრამ თუ ეს გართულდა, რაც უფრო გართულდება, რაც უფრო ვერ შესრულდება ეს პირობა, მით უფრო რთულად გვექნება ჩვენ ბევრი რაღაც გასატანი. ჩვენ იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ეს მექანიზმი მძლავრად მუშაობს, როცა ქნებათ გლობალური ომის ძალებს, ქნებათ ომის პარტიას, ლოკალურს თუ გლობალურს თავისი გავლენები აქვს და ამ გავლენებით ეგრეთ წოდებულ deep state და ეგრეთ წოდებულ deep state-დან deep state-ის გავლით უფრო სწორად წნეხი აქვს საქართველოზე, ეს შეიძლება გაგრძელდეს რაღაცა ფორმით, ჩვენ ამას უმკლავდებით დღესაც, ხვალაც გაუმკლავდებით, მაგრამ დამოკიდებული იქნება იმაზე ეს არაფორმალური გავლენები რამდენად შესუსტდება. რაც უფრო შესუსტდება, მით უფრო ძლიერად იქნება ჩვენი ქვეყანა. მურატ მატორის განცხადებაზე მინდა გკითხეთ. თქვენ ასლან ხაზარაძე ახსენიებს თქვენ და ამასთან დაკავშირებით მინდა რომ გკითხოთ, ჯართან დაკავშირებით საუბრა და მიმართა მან ჯარს, რომ არ დაიმორჩილო ასე ვთქვათ, სუფლებას. ამ შემთხვევაში რას ნიშნავს, როცა ოპოზიცია მოუწოდებს ჯარს, რომ დაუმორჩილოს? მოწოდება საბოტაჟისკენ. ეს არის მოწოდება საბოტაჟისკენ. გნებავთ ეხლა სამართლებრივი შეფასება დავარქვათ ამას. გნებავთ პოლიტიკური ერთის და მეორეს პრინციპში ერთმანეთს ემთხვევა. როდესაც ისე გინდა შენი ქვეყნის ჩამოქცევა, არევა, ეკონომიკის ჩამოქცევა, მშვიდობის ჩამოქცევა, რომ მოუწოდებ დაუმორჩილებლობისკენ, ესე იგი ერთი აგონიაში ხარ და მეორე უდიდეს მავნებლობას ცდილობ რომ ჩაიდინო. არ გამოუვათ. საბედნიეროდ ეს ქვეყანა დგას თავის სიმაღლეზე და საბედნიეროდ არ იღებენ ეს ბიჭები ასეთ სულელურ მოწოდებებს, იმიტომ რომ ხედავენ რომ კადრულობენ ყველაფერს, რუსებს ეძახიან იმ ადამიანებს, ვინც 2008 წლის ომში გმირულად იბრძოდა. გმირულად მებრძოლ ადამიანებს, ის ადამიანები, ვინც მათ ომის დანაშაულს აბრალებდა, მოუწოდებენ დაუმორჩილებლობისკენ. ეძახიან რუსებს. წარმოიდგინეთ რამხელა პარადოქსალურ სიტუაციაში ცდილობენ, რომ თავისი მომხრეები აცხოვრონ, თორე სხვა არც ერთ ობიექტურად მოფიქრავ ადამიანს მათი არ ჯერა. ომის გმირებს ეძახიან რუსებს და დაუმორჩილებლობისკენ მოუწოდებენ, რომელი ომის გმირებსაც მათ დააბრალეს ომის დანაშაული და ხელი მოუწერეს რუსებს, რუსეთის საოკუპაციო რეჟიმს ომის დაწყებას. აი ეს ხალხი და მინიმუმ ის ხალხი, რომელიც ამ ხალხთან ერთად დგას, მოუწოდებენ დაუმორჩილებლობისკენ. ხო შეუძლებელია, ხო წარმოუდგენელი ამ ვირტუალურ და მოდელირებულ რეალობაში, რომ მაიმუნს არ ერქვასო ბეზიანად ამ სისულელეებში ვერ იცხოვრებს ქართველი ხალხი. მე ძალიან კარგად მესმის, რომ არიან ადამიანები, რომელი ადამიანებიც გულწრფელად იჯერებენ. რთულია ამ ფსიქოლოგიური წნეხის გაძლება და ვიღაც შეიძლება არაერთი ადამიანი გულწრფელიც იდგეს აქციაზე. მაგრამ ჩვენ სასაყვედურო და სამხილებელი გვყავს ის ხალხი, რომლებიც ამას აორგანიზებენ. ცოტა ფული არ ჯდება, პატარა ორგანიზება ამ პერფორმანსებს არ ჭირდება. მერე რომ ბულინგდებიან და რაღაცებს ნერვიულობენ, არ არსებობს პოსტი დავწერო ერთი სიტყვა და არ გამოვართნენ და ამაზე დიდი შეტევა არ მოაწყონ და მე რაც უფრო დიდ შეტევას აწყობენ ჩემზე და ჩვენზე, მით უფრო მოტივირებული ვარ, რომ რაღაც რამოდენიმე დღეს მაგალითად შეიძლება დავწერო რაღაც ციფრი. დაახლოებით რამდენი იყვნენ მაგალითად, თუ იქნებიან დაახლოებით ის რაოდენობა, შეიძლება წინასწარ ვეთქვა, რომ დღეს შეიძლება იყვნენ 1984. დაუშვათ და ამაზე ატყდება ერთი ამბავი. აი დაიმახსოვრეთ. პირობითად დაწერ თუ არაპირობითად რა დღეში არიან, რატომ იცით? მათი რევოლუციური სცენარის ყველაზე დიდი მტერი არის დრონი. რევოლუციურ სცენარის უფრო დიდი მტერი, მე მგონი ქართული ოცნება არ არის, როგორც არის ერთი უწყინარი მოწყობილობა, რომელსაც ქვია დრონი. განსაკუთრებით ემტერებიან იმედის დრონს. რატომღაც მთელი ცოდვები მათზე გადააქვთ, რომელსაც ისინი თავად უწოდებენ ცოდვებს. მაგრამ რეალურად ეხა ის ფოტოგრაფი რო ყავთ ნიჭიერი კაცია, უდაოდ ეს გაბერი, რაც არ უნდა გაბეროს ეს გაბერმა, ვერ გაიბერება და რაღაცა ცოტა ადეკვატურობა ხო უნდა შევინარჩუნოთ. ადრე იყო კიდე მახსოვს 7000 კვადრატულ მეტრში 100 000 ადამიანი რო დაატიეს ბრჭყალებში. ნუ ეს ეხა რაც არ უნდა ვითვალოთ და რაც არ უნდა ბუღალტერია ავკიდოთ ვინმესა და ავიკიდოთ ჩვენ თვითონ რაღაცა რაოდენობა, მაგრამ ადამიანების რაოდენობას თვითონ რო არ წამოეგონ ხოლმე ამ ვთქვათ ჩვენ ხუმრობაზე თუ ირონიაზე, შეიძლება საერთოდ აღარ ვლაპარაკოთ ამ რაოდენობაზე, მაგრამ გავაგრძელებთ მანამ სანამ თვითონ ამაზე რეაქცია ექნებათ, ეს დიდი სიამოვნებაა პოლიტიკური ერთგვარი. მაგრამ მეორე მხრივ მართლა არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ადამიანი დგას, 3000 თუ 7000. რეალობა ის არის, რომ ამას სჭირდება დიდი ორგანიზება, დიდი ფული და ამ ფულთან დაკავშირებით გამჭვირვალობის კანონსაც ამიტომ ებრძოდნენ და მეორე, რევოლუციური სცენარის განხორციელებისათვის მათ ჭირდებათ პრეზიდენტი ინსტრუმენტად, ჯერ კიდევ მოქმედი პრეზიდენტი, ვისაც ქვია სალომე ზურაბიშვილი, მათ ჭირდებათ სხვადასხვა მოწოდებები, მათ შორის დაუმორჩილებლების მოწოდება, მაგრამ არ გამოუვალთ ეს ამბავი, იმიტომ რომ სახელმწიფო დგას ფეხზე და თუ ყველაფერი კარგად წავიდა და 20 იანვრის შემდეგ ტრამპმა მოახერხა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, დამარცხება იმ არაფორმალური გავლენების, რაც ამერიკის შეერთებული შტატების ბიუროკრატიაში მათივე თქმით, ჰილის თქმით, გავლენიანი გამოცემების თუ პოლიტიკოსების თქმით იყო და არის ჩაბუდებული, მაშინ ჩვენც გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში ვიქნებით და გვქონდეს ამის იმედი. ბოდიში დიდი ხანია მელოდება ძალიან. მიხეილ სააკაშვილის ჩასწორებულ პოსტთან დაკავშირებით. რა ჩაასწორა? მან თავდაპირველად დაწერა, რომ ამდენი ხალხის ჩამოყვანა და გამარჯვების მერე შე უკან მოესახე და თუმცა შემდეგ ჩაასწორა და დაწერა, რომ ხალხის გამოყვანა, გამოსვლა. იყო თუ არა ეს მისი მხრიდან წამოცდენა ეგრეთ წოდებული, რომ ანუ ხალხი დაორგანიზებულად ჩავიდა. წამოცდენა ვიცი მე სიტყვით, დაწერილი წამოცდენა არ გამიგია. შესაბამისად, ის ჩამოყვანაც რელევანტური იყო და გამოყვანაც რელევანტურია, მოდი ვთქვათ. იმიტომ რომ თავის გაჭირვება იყოფა. და ერთი ვთქვათ, რომ დიახ, ჩამოიყვანეს კიდევაც გუშინ მაგალითად, განსაკუთრებით და გამოიყვანეს კიდევაც. რა თქმა უნდა, ყავს ეხა ამ პარტიებს თავისი აქტივი და არსებობენ ადამიანები სამწუხაროდ, რომლებიც გულწრფელად იჯერებენ იმათ რუსობას, ვინც 2008 წლის ომში გმირულად იბრძოდა მაგალითად და იმათ პროევროპელობას და პატრიოტობას, ვინც ამ ხალხს ომის დანაშაულს აბრალებდა. არსებობენ ასეთი ადამიანები, ხა რა გავაკეთოთ, ხო? ფსიქოლოგიური ტერორი ამას გარკვეულწილად უზრუნველყოფს ხოლმე. და ვინც ყველა ნაბიჯი გადადგა ევროპისკენ, მის რუსობას იჯერებს, არის ასეთი ადამიანი ბევრი ამ ქვეყანაში და ვინც ყველაფერი გააკეთა ევროპის და ევროპულობის საწინააღმდეგოდ, მათთან ერთად დგანან აქციაზე. ეს სამწუხარო რეალობაა, ვერაფერს ვუზავთ, გამოდიან კიდევაც და ჩამოდიან ასეთი ადამიანები. გასაგებია, რა თქმა უნდა, ეს იყო პოსტში წამოცდენა და შემდეგ ჩაასწორებინეს, იმიტომ რომ მასზეც აქვს ვიღაცებს გავლენები, რა თქმა უნდა. მარტა კოსის განცხადებაზე უნდა გკითხოთ, ეს არის ევროკომისარი გაფართოების საკითხებზე და ის ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლებამ სასწრაფოდ უნდა შეასრულოს პრიორიტეტული რეკომენდაციები, რომ დაიბრუნოს ნდობა, აღიარება და უზრუნველყოს ევროპული მომავალი, განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებს ეუთო-ოდიჰირის დასკვნაზე და ამბობს, რომ წარმოჩენილი არის პრობლემები და ოდნავ უფროს რეკომენდაციების გათვალისწინებაა. რას პასუხობთ თქვენ მის ამ მოწოდებას, რომ დაიბრუნეთ ნდობა და დაბრუნდით იქ, სადაც იყავით, შეასრულეთ რეკომენდაციები? სად ვიყავით? და სად არ ვართ? სივრცეში. ნახეთ, ჩემი პასუხი ასეთი. სხვათა შორის დღეს მქონდა ამასთან დაკავშირებით საუბარი. ერთი საოცარი ანტაგონისტური მოვლენის, ერთმანეთისგან ანტაგონისტური მოვლენის შემსწრეები ვართ. ევროპელი ზოგიერთი პოლიტიკოსი ლაპარაკობს, რომ მაგალითად სააკაშვილის დროს სააკაშვილი იყო დემოკრატიის შუქურა. მაგრამ სააკაშვილის პერიოდზე ყველაზე ავტორიტეტული ევროპული სტრუქტურები სამართლის სფეროში ამბობენ, რომ ეს იყო სისტემური დანაშაულის მექანიზმი. ანუ რამხელა ანტაგონიზმია, რამხელა დაპირისპირება ამ ორ მოცემულობას შორის, ხო? ამბობენ, რომ სააკაშვილი იყო დემოკრატიის შუქურა, ხოლო მაგალითად სტრასბურგის სასამართლო ამბობს, რომ იქ ხდებოდა უბედურება. როგორც გირგვლიანი საქმეზე, აგერ რამდენიმე თვის წინანდელსაც შეგახსენებთ, რომ სისტემური დანაშაული, სისტემური დანაშაულებრივი რეჟიმი იყო. ამას ამბობს სტრასბურგის სასამართლო. ევრო ავტორიტეტული სტრუქტურა უფლებების დაცვის სფეროში. დღეს როგორ არის? პირიქით. ჩვენს პერიოდთან დაკავშირებით, უკვე ევროსასამართლოს აქვს დამოკიდებულება, რომ ვიგებთ პროცესებს, ხოლო ზოგიერთი ევროპელი ლიდერი თუ ბიუროკრატი ჩვენ გვიწოდებს რეჟიმს. აქაც უპირისპირდებიან ერთმანეთს. როგორ ხდება ეს? რა მოცემულობასთან გვაქვს საქმე, რომ 2012 წლამდე დემოკრატია იყო წყალში ჩაძირული, ფსკერს ქვემოთ იყო, არ არსებობდა, სისტემა იყო დანაშაულებრივი, ამბობს სტრასბურგი, ევრო სტრუქტურა ოღონდ სამართლის და უფლებების სფეროში და პოლიტიკოსები ლაპარაკობენ პირიქით. დღეს პირიქით არის სტრასბურგის სასამართლოში ვიგებთ, ანუ სტრასბურგი ამბობს, რომ დღეს გვაქვს დემოკრატია, ხოლო მათი ბიუროკრატები ამბობენ, რომ დღეს ხდება უბედურება. აი ეს საკითხი უნდა იყოს ფართო განხილვის, შეფასების და სააზროვნო საკითხი. ჩვენ ხო ჩვენ მოქალაქეებს უნდა მივაწოდოთ მოცემულობის სახით, რა ხდება სინამდვილეში. ჩვენი მომხრეები, ობიექტური დამკვირვებლები, ადამიანები ამ პროცესზე კარგად ხვდებიან ყველაფერს, მაგრამ მათ შორის, ვინც ნაცთან ერთად დგას აქციაზე და მიტინგზე, ნაცთან ერთად რომ დგას და ერთი ვორდინგი და ერთი ფრაზებით, ერთნაირი ფრაზებით რომ ლაპარაკობენ, იმისთვისაც საფიქრალად კარგი ამბავია. რატომ ხდება ასეთი შეუსაბამობა ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში ევროსტრუქტურებსა და მათ ბიუროკრატ პოლიტიკოსებს და მათ გამონათქვამებს შორის? განცხადებაში მსგავსი არ ეთქვა, ეს ადამიანი ამბობს, რომ რეკომენდაციები უნდა შეასრულოთ, რომ დიახ, ამას ზოგადად არაფერი გვაქვს ჩვენ დასაბრუნებელი. ჩვენ აი ნახეთ რამე რომ რეკომენდაციად თქვენ რას აკითხავთ? თავად ამბობენ, რომ ის სადავო კანონები რაც იყო პარლამენტის მიერ მიღებული და რეკომენდაციები უნდა შესრულოთ. თქვენ რას ამბობთ? არც ერთი სადავო კანონი არ არის. ძალიან კარგი რამე მოხდა სხვათა შორის ამ კანონებთან დაკავშირებით, რადგან მკითხეთ, ბარემ აქვე გაგცემთ პასუხს. ოჯახური ღირებულებების შესახებ კანონთან დაკავშირებით სიტყვას ვეღარ ძრავს ვერავინ. ანუ ეს კონსერვატიული თუ ეროვნული თუ ტრადიციული დამოკიდებულება დადასტურდა, განმტკიცდა, რომ აქ ჩვენ მართლები ვართ. თქვენ გახსოვთ ალბათ, ხო? აქციებზეც კი აქტიურები წინა შემთხვევაში იყვნენ მაგალითად თბილისი პრაიდის წარმომადგენლები. ახლა ხორუმს ცეკვავენ. მართალია ქალები ასრულებენ ამ ცეკვას, ხორუმს. რაღაც, არ ვიცი, აღარ მინდა მე შეფასებაში და ამის ექსპერტიზაში წავიდე. ჩვენც რაღაცები ვიცით ხო ამასთან დაკავშირებით, რეპეტიციაზე ვინც ყოფილვართ ბავშვობაში მაინც, ან რაღაცა წაგვიკითხავს ამასთან დაკავშირებით ქალების ხორუმი, ეს ცალკე თემაა, მაგრამ ხორუმს ცეკვავენ. ქალი თუ კაცი ხორუმს ცეკვავენ და რაღაცა ტრადიციულ, ეს მაინც როგორც მინიმუმ რა ქონდა ამ თქვენ რას ხედავთ კარგს იმაში რაც ხდებაო, აი ერთი ასეთ პოზიტივის დავინახოთ ამაში, რომ ისინიც კი ხვდებიან, რომ უნდა განვამტკიცოთ, ყოველ შემთხვევაში ასე იპოზიციონირონ მაინც ეროვნული ტრადიციული საკითხებით. ძალიან კარგია, რომ ისინი ასე იქცევიან, ან უფრო რეალურად იძულებულნი გახდნენ, რომ ტრადიციულ ფასეულობებზე ემოციის აღსაძრავად გაეკეთებინათ აქცენტი. და შესაბამისად, იქაც ასე ხდება. იქაც LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონთან დაკავშირებით ხმა აღარავის არ მოუღია ბოლო პერიოდია, თუმცა წერენ გარკვეულ დასკვნებში. ფორმალურად ისინი ამას აკეთებენ, რეალურად მაგალითად ბოლო ვიზიტის დროს ამ საკითხთან დაკავშირებით საერთოდ არ ყოფილა საუბარი, როდესაც ევროსაბჭოს გენერალური მდივანი იყო. თუმცა იქ იყო საუბარი გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით. კი ბატონო, ვიმსჯელოთ, გავამართოთ დისკუსია, ჯგუფებიც გავაკეთოთ, რაც გნებავთ და გადავხედოთ იმ შემთხვევაში, თუ ვინმე რაიმე არგუმენტი, ისე კი არა არარუსულ კანონს ზომბირებული წამოძახილებით, არამედ ერთი არგუმენტით მაინც დაგვიდასტურებს, რომ აქ რაღაცა არ არის წესრიგში. მაშინ იყო მთავარი რაც იყო პროტესტის მიზეზი, რომ უცხოური გავლენის აგენტიც ხო შეიძლება ეს ყოფილი მათთვის,. აღარ არსებობს ასეთი ტერმინი, რადგან ეს ასე იქნა აღქმული, ასეთი ტერმინი აღარ არსებობს. შემდეგი არგუმენტი რა იყო? ასე არ ქვია, გასათაურება ასეთი არ აქვს. ანუ გახსოვთ რა სულელური ამბავი იყო? რამდენიმე კანონი არსებობს და იმაში მიმოვფანტოთო, ვითომ ის არის რაღაც ხორბლის მარცვალი ხო არ არის, მიმოვფანტოთ რას ქვია? რატომ ამერიკის შეერთებულ შტატებს რატომ არ აქვს, კანადას რატომ არ აქვს, ისრაელს რატომ არ აქვს გრანტების შესახებ კანონს? ცალკე კანონი ისთვის არის საჭირო. საფრანგეთში რატო დაინიცირდა ამ ფორმით? რატომ არ აქვს ცალკე კანონში? აი რა არის არგუმენტი? აი თქვენ ხო არ იცით რაიმე მათი არგუმენტი, რომ საფრანგეთში რატო დაინიცირდა, კაცო, გაცილებით მკაცრი, ვიდრე ჩვენია. ევროპული შემთხვევაში ამბობენ, რომ მათი ფრედი ერთგვარად არის ნაჩვენები, რომ ეს არის რუსეთი. სად ამბობს, სად წერია, ასეთ არ წერია ეს. ამბობენ ერთია. ჩვენ და მივეჩვიოთ მსჯელობას, რომ რას ამბობენ, გავიგე. რას ამბობენ ერთია. ზეპირად ვინ რას იტყვის. ეს განცხადება დარჩება და კანონი დარჩება დაწერილი თეთრ ფურცელზე შავი ასოებით. აქ რა ხდება? სადმე წერია რუსეთი ეწერა? ხო აღმოჩნდა რომ არ ეწერა არცად რუსეთი. ხო? ხო ესე იყო. შესაბამისად ეს ყველაფერი სპეკულაცია ყოფილა. აი როგორც კი მსჯელობაში შევედით, მართალი ვარ იმ წუთას, ხო? და ყველა თუ კი ამ მსჯელობაში ვინმე შემოვა, მიხვდება რომ ვართ მართლები. თუ კი რაიმე იქნება ისეთი, რაც მაგალითად დაგვიდასტურებს, რომ საფრანგეთის კანონმდებლობა რაც არის დაინიცირებული ამ მიმართულებით, ამერიკის კანონმდებლობა არის უფრო რბილი დაუშვათ არა და უფრო მკაცრია. უფრო მკაცრია, უფრო ხისტია, უფრო რეპრესიულია თუნდაც. და აქ რა ხდება ჩვენთან? ანუ რაც შეუძლია საფრანგეთს, კანადას, ისრაელს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, რატომ არ შეუძლია საქართველოს? იცით რატომ? პატარაა და არაფორმალური გავლენების შედეგად ამ პატარა ქვეყანას ამუნათებენ, იმიტომ რომ არ გაიშიფროს საიდან ფინანსდება ის აქცია, რომელიც აგერ რევოლუციურ სცენარს ისახავს მიზნად. არ უშვებთ ჩვენ ამას, არც ამ კანონის გარეშე უშვებდით, საბედნიეროდ, წელიწადში ორი მცდელობა აქვთ რევოლუციის, არც ამ კანონით დაუშვებთ, მით უმეტეს და იქნება გამორიცხვა ასეთი რევოლუციური სცენარების და უნდა შეეგუოს ყველა თანამედროვე ცივილიზებულ სამყაროში მათ შორის ყველა აბსოლუტურად, რაც არ უნდა პატრონობდნენ ამ ჩვენ აგენტურულ ოპოზიციას, რომ საქართველოში რევოლუციური სცენარი მათ შორის გარედან თავს მოხვეული იქნება ყოველთვის წარუმატებელი. რაც არ უნდა ამუნათონ ეხლა და დანაშაულისკენ მოუწოდონ და რაღაცა უფლებამოსილების არ არსებული რეალურად უფლებამოსილების გამოყენებისკენ სალომე ზურაბიშვილს გამორიცხულია ასეც ქართული ხალხი და მისი არჩეული ხელისუფლება არ დაუშვებს. მათთვის არის დემოკრატიისთვის უპირატესობა და ის ხალხი, ვინც არის, ამბობენ, რომ ქვეყანა უკან ამას აპროტესტებენ თავის ხედით. ეხლა პასუხისმგებლობა პირდაპირ არის თქვენზე ხელისუფლებაზე, რომ ქვეყანაში იყოს სტაბილურობა, ხო? ის რასაც ვხედავთ ყოველდღე ეს სტაბილურობა, ნუ პოლიტიკური თვალსაზრისით ყოველ შემთხვევაში არ არის, მარტო ხართ პარლამენტში, მეტად ხომ არ უნდა გამოხვიდეთ იდეებით, დიალოგით, რომ არ ვიცი ამ ადამიანებთან საუბრით თუ მსჯელობით, რომ მათ გავიგე. მათ შორის ეგ არის ჩარჩენები მათი იდეოლებიც ხო, რომ ერთადერთ გამოსავლად ეხლა რატომ? აი ვთქვათ ერთი წამით თეორიულად დავუშვათ, რომ რიგ გარეშე არჩევნებზე ვიღაცა უნდა დამარცხდეს, ჩვენ ამაზე არც ვფიქრობთ. აი წარმოუდგენელია, ნუ სასაცილოდ არ გვყოფნის პირდაპირ გეუბნებით რა. იმიტომ კი არა რომ ამით მე რაღაცა ირონიას გამოვხატავ. არ შეიძლება სერიოზული ლაპარაკი და იმიტომ. რატომ 300 000 ხმა გაყალბდა? აი რატომ უნდა იყოს რიგ გარეშე არჩევნები? საფუძველი ხო უნდა ქონდეს, თუ გაყალბდა უნდა ჩაატარო. უნდა ჩაატარო ახალი არჩევნები თუ გაყალბდა, მაგრამ ვინმე ნახეთ იმისი 1%, 1%, რასაც ლაპარაკ ჯერ 300 000 ხმა რომ გაყალბებულიყო, სიტყვაზე ვამბობ, სიტყვაზე, სისულელე სპეციალურად, მაინც არ ყოფნით გასამარჯვებლად, მაინც ქართული ოცნება იქნებოდა ხელისუფლებაში. 300 000 ხმა რომც გაყალბებულიყო, ასეთი სისულელე რომ დაუშვათ, მაინც ქართული ოცნება რომ არ გაყალბებულიყო, არ გაყალბებულიყო, არ რაღაცა მათ თეორიებში წავიდეთ. აი სისულელეები რო ვილაპარაკოთ სპეციალურად, რასაც ეხლა ვაკეთებ, აი მათ ნარატივში მივყვებით, ვთქვათ გაყალბდა 300 000 ხმა. მაინც არ ყოფნიდათ. აი ამ სისულელის ლაპარაკის დროსაც არ ყოფნიდათ. მაგრამ როცა ამას არ ილაპარაკებ ასეთ აბსურდს, უნდა თქვა, რეალობა არის ერთი, რომ რასაც ისინი ამბობენ, ამ აბსურდის მიღმა ამის 1%-საც ვერ ადასტურებენ. არათუ ერთს, 0.1-საც ვერ ადასტურებენ. ვიღაცამ სადმე ნახა ან 300 ხმა, ან 3000 ხმა გაყალბებული რაიმე მტკიცებულება არის, არათუ 300 000. უკვე იმდენად არარეალური მოცემულობაა შეთავაზო და კადრო შენს ამომრჩეველს, რომ 300 000 ხმა გაყალბდა 2 100 000-დან ელექტრონულ არჩევნებში, როდესაც თავად გამოდიოდნენ და აქ ერთი ხმის გაყალბებაც შეუძლებელია, დაცულია ყველანაირი, სწორს ამბობდნენ წინასწარ, რომ მათი ამომრჩეველი დაუშვათ რაღაცა არარეალური აღქმებით არ ყოფილიყო, რომ რაც შეიძლება მეც მეცა ხმა და ეს სწორი არასწორი გახდა მას შემდეგ, თავისი სიტყვებით, თავისი თავი უარყვეს მას შემდეგ, რაც ამ აბსურდული რეალობის, მოდელირებული რეალობის შეთავაზება მოინდომეს საკუთარი ამომრჩევლის მიმართ, რომ 2 100 000-დან 300 000 გაყალბდა ელექტრონულ არჩევნებში. ხო წარმოუდგენელია, ხო სიგიჟეა და ანუ სიგიჟე უნდა იყოს საფუძველი და ვიღაცამ იფიქროს არჩევნების დანიშვნაზე, გამორიცხულია ეს, ხო? ჩემგან და ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს მიაჩნია, რომ ირაკლი კობახიძის განცხადება სალომე ზურაბიშვილის მიმართ იყო პირდაპირი მუქარის შემცველი. თქვენ გაკვეთილს საუბრობთ არჩევანზე და უფრო მეტად მინდა გკითხოთ, იყო თუ არა მუქარა, რომ თავად გადაწყვიტოს როგორ ცხოვრება სულსო. რატომ მიუთითა ამაზე? ყველა პოლიტიკოსმა იცის, თუ ზალკოს კანონს აგებს პასუხს, ხომ რატომ? თეონა, მე მინდა შეუერთდე ირაკლი კობახიძის მუქარას ბრჭყალებში, რა თქმა უნდა, თქვენ დაგემუქროთ აგერ ჟურნალისტს და გააკეთონ ამას განცხადებები, რომ თქვენ თუ დააპირებთ და ჩაიდგენთ დანაშაულს, რომელიმე სახის დანაშაულს, თქვენ აუცილებლად გემუქრებათ პასუხისმგებლობა სისხლის სამართლებრივი და აუცილებლად იმოქმედებენ ქართველი სამართლდამცველები ამასთან დაკავშირებით. მე თქვენ ახლა დაგემუქრით. აი ამ აბსურდზე მიდის ლაპარაკი. თუ სალომე ზურაბიშვილი ჩაიდგენს დანაშაულს, რაც მათ შორის გამოიხატება სხვადასხვა მუხლებში, პირობითად მე ამ მეტის თქმის უფლება არ მაქვს და პირობით იმიტომ ვაყოლებ თემას, შესანიშნავად ვიცი კვალიფიკაციები, ჩემი მთავარი პროფესია ეს არის, ხო? პირობითად სამსახურებრივ უფლებამოსილებას გამოიყენებს ბოროტად, როგორც პოლიტიკური თანამედროვეობის პირი და ასე შემდეგ, ეცდება საბოტაჟირებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არაერთი კვალიფიკაციაა სისხლის სამართლის კოდექსში, რასაც მოუწოდებენ მას და კულისებშიც ვიცით, რომ მძიმეზე ეწოლა ამასთან დაკავშირებით, რომ ადგეს ეხა და გამოაცხადოს არჩევნები, რისი უფლებამოსილებას იმიტომ არ აქვს, რომ ამის საფუძველი არ გააჩნია და ასეც სჭირდება კონკრეტული სამართლებრივი საფუძველი, ერთი, მეორე, მესამე, არც ერთი, არც მეორე, არც მესამე არ ყოფილა, არ არის, შესაბამისად მას ამის უფლებამოსილება არ გააჩნია. ასე მშრალად თუ უფლებამოსილება, რაც წერია სიტყვა-სიტყვით გავიგეთ და სხვა დათქმები ამას არ მივუმატეთ, მაშინ კი ბატონო ის მართალი ყოფილა საგარეო ურთიერთობებში თავად დამოუკიდებლად წარმოადგენს თავს, რას ვეჩვენებთ მაშინ საკონსტიტუციო შემადგენლობას. მაშინ თუ მისი ხელმოწერით ხდება პრეზიდენტის დანიშვნა, ხო? მაშინ დანიშნოს კიდევ ერთხელ მოუწოდებ ნიკა გვარამია ან თენგო, ან აი ესე თუ უნდა იკითხოს ვიღაცამ კანონი, მაშინ მე ბევრი რაღაცა შეუძლია. მთავარსარდალიც არ და გამოიყვანოს ჯარი. ან პირდაპირ რატო წვალობს? მაშინ პირდაპირ მოაშოროს ეს ყველაფერი მოცემულობები, კონსტიტუციური და საკანონმდებლო მოცემულობები და ადგეს ჯარი გამოიყვანოს და დაუშვათ, ხო არ შეუძლია, ხო სიგიჟეა და დანიშნოს პრემიერი, რატო უნდა არჩევნები, პირდაპირ თავის პრემიერი დანიშნოს. რა პრობლემაა მაშინ? თუ ასე არაფერი არაფერს არ ნიშნავს იმ კანონებში და კონსტიტუციაში რაც წერია, დანიშნო პირდაპირ პრემიერი და იყოს ითამაშონ სახლობანა. მოვიდნენ ჩვენთან სასახლეში, მათ შორის ბიძინა ივანიშვილი, რომელიც გამოქვეყნებდა და ერთად ვისაუბროთ როგორ და რანაირად ომშიც არჩევნებიო. ის უფრო არასამართლებრივი თუ არა პოლიტიკურ კონტექსტში აღიખავს. სალომე ზურაბიშვილი თუ დანაშაულს ჩაიდგენს, რა ნიშნებიც არ იმაზე დაყრდნობით, შეიძლება ერთადერთი ვივარაუდოთ, რომ აცდენს პასუხისმგებლობას მისი ფსიქიკური მდგომარეობა თუ არ იქნა შესაბამისი და ექსპერტიზა დაადგენს შემდეგ თუ დანაშაულს ჩაიდგენს, რომ ის არ იყო ნორმალურ ფსიქიკურ მდგომარეობაში და არ შეეძლო გაეთვითცნობიერებინა თავისი ქმედების საზოგადოებრივი და სისხლის სამართლებრივი ხასიათი, შეიძლება ასცდენს პასუხისმგებლობას, ოღონდ კისოსებში არ აღმოჩნდება ამ შემთხვევაში, აღმოჩნდება ფსიქიატრიულ საავადმყოფოში. ანუ ამ დონეზე უნდა ვილაპარაკოთ მაშინ ახლა არასერიოზული გამოდის ესეც, ხო? მაგრამ თუ მართლა გაგიჟდა ადამიანი და ჩანიშნა, მერე გასარკვევია დანაშაულს ჩადის. თუ მართლა გაგიჟდა, შეიძლება მართლა გაგიჟდა და ეგეთ რაღაცა ჩაიდინოს, ხო? ეს უნდა გავარკვიოთ მერე. რა არ უნდა დანიშნოს? დანიშნოს და ითამაშონ მერე რაღაცა იქირაო ფართი და ითამაშონ თავისთვის, აგდონ ყულაბაში და დაიკმაყოფილებენ ვნებებს პოლიტიკურს ამით. რა ვიცი, რო დანიშნოს რა უნდა დანიშნოს. კი. გურული ანეკდოტი გვახსენდება ხოლმე ყველას, გურული ბაბუა რო უპასუხებს ახალგაზრდა კაცს, მე დავიწყე თუო, მე დავიწყე ბაბუა თუო, ზუსტად ის ვარიანტია. თვითონ დაიწყეს, ხო? თვითონ ამბობდნენ, რომ 7000 კვადრატულ მეტრში 100,000 ადამიანი იდგა. მერე დაუთვალეთ და გადმოვიდნენ შეტევაზე, ვითომ რა მაგათ შეტევა რა ვთქვი, მაგრამ მაინც. მერე თავად იმას შვებიან 200,000. თვითონ გვაძლევენ ინსპირაციას, რომ მერე რეალური დაუთვალოთ. თორე ჩვენ კი ბატონო ვამბობთ, რომ იქ არის ვიღაცა ორგანიზატორი და ნაცი, ვიღაცა გულწრფელი ადამიანი, რომელიც დაჯერებულია, რომ 300,000 ხმა გაყალბდა. აი ეს ჯერა ვიღაცას და ჯეროდეს კაცო. რა გავაკეთოთ ეხლა რთულია ამ ადამიანის მოტრიალება და მისი გონებით მოტრიალება, ვიღაცის გონება რომ ოკუპირებული აქვს ნაცს და აგენტს, მისი მოტრიალება რთულია, იმიტომ რომ ადამიანს უკვე დააჯერეს, რომ შეიძლება იბრძოლო იმისათვის, რომ ბებიას არ ერქვას ბაბუშკა, რომ ჩელიაბინსკში ვართ, რთულია. ამას რო სერიოზულად ლაპარაკობს ადამიანი და ამ პროტესტს უერთდება ნაცი რო დგას იმ პროტესტზე, მის გვერდით დგას და აპროტესტებს რაღაცას, რომ ჩელიაბინსკში არ გვინდაო იძახის. არც ქარის წისქვილეს ებრძვის და ებრძოლოს, გასაგებია. მაგრამ ყველა აზრს პატივს ვცემთ იმ ადამიანს ასე ჯერა, პატივისცემას დავადასტურებ. ნებისმიერის მიმართ, იმიტომ რომ ასე დააჯერეს. რთულია. შეიძლება ნებისმიერს დაგვემართოს ჩვენ, ახლა რო დავდგეთ და წლები ვუსმინოთ ვიღაცას, რომ გვარუსებენ, რუსული კანონი, ასეთ რაღაც მერე შეიძლება დაიჯერო ადამიანმა შეძახილმა ხე გაახმო, არ არის ხო ჩვენი მოგონილება. ძალიან ძალიან დიდი ხანია მოგვზდევს და ქართველებმა ვიცით რომ შეძახილი ხე შეიძლება გახმეს. აი ეს პირობითი ბრჭყალებს გარეშე თუ ბრჭყალებით მოცემულობა, ხო? ამ მოცემულობით, ამ დათქმით ეს ადამიანები ცდილობენ ქართველი ხალხის არჩევანი გაარუსონ. ვიღაცის ტვინში ეს მოახერხეს. ეს ადამიანი დგას აქციაზე. 1000-ია თუ 4300, აღარანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ვიღაც ადამიანები ამას იჯერებენ. მაგრამ როდესაც თავად გამოდიან და რუსთაველზე 3000 და 5000 კაცის ნაცვლად იძახიან 200,000, უკვე ამ არაადეკვატურობას უნდა უპასუხო და შეუძლებელია სერიოზულად უპასუხო. როცა ამბობს, რომ ეგერ 7000 კვადრატულ მეტრში დავატიებო 100,000 ადამიანიო, იმიტომ რომ ამასო 100,000 მოწამის ხიდი ქვიაო და ხვარაზმელებმა ერთად მოიყვანეს 100,000-ივე და დააჭირეს მერე თავები რომ ფეხი არ დაადგესო, აი აქ რომ მიდიან, აი ამ მსჯელობაში რომ მიდიან და ამ რაღაცეებს რომ ლაპარაკობენ, უკვე უნდა, რა ვიცი, დასაცინად თვითონ იხდიან თავს, ჩვენ კი არ დავცინოთ, თვითონ იხდიან დასაცინად თავს. 7000 კვადრატულ მეტრში რა ეტევა 100,000 ადამიანი რო დაგიწყებს მტკიცებას, რატო დაგცვინიან და ჩვენ დავცინით თუ თვითონ იხდიან დასაცინად თავს? 6000 ადამიანი როდესაც გამოდიდა, 400,000 ვიყავითო, რომ იტყვიან. ჩვენ დავცინით თუ თვითონ იხდიან დასაცინად თავს? პატივცემთ ბატონო ნებისმიერი ადამიანის არჩევანს. მაგრამ რაც არის თქვი, დრონს რო ეჭიდავები და აგინებ. დრონმა რა შო გადაიღო რაც არის, ხო? დრონი ყავთ მთავარი მტერი ახლა გამოყვანილი. არასერიოზული ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა, მათთან აფილირებული ადამიანები ამ მოდელირებულ რეალობას თავაზობენ საზოგადოებას. მოხდის ასაწევად. ისე მინდა გკითხოთ, მაკდონალდსში ისევ იხილეთ დღეს დანიშნულები და მცირე წელს, ასე ვთქვათ, მოუწოდებენ გაუერთიანებლობისკენ და რაღაცა რაღაცნაირად ცდილობენ, რომ რომანტიზება მოახდინონ აქციებში მათი ჩართულობის შესახებ. აი რას ნიშნავს თქვენთვის ამ პერიოდში, როდესაც ეს ხდება? რას ნიშნავს და რას ნიშნავს და მავნებლობას სამწუხაროდ ერთ-ერთი მსხვილი ობიექტი რომ არ ეშვება, ეს არის ძალიან ძალიან სამწუხარო და დამაზიანებელი. წარმოიდგინეთ ამ ობიექტის მომხმარებელი რა ასაკის ადამიანები არიან, მცირეწლოვანი ბავშვები, არასოწმევნები კი არა, ძირითადად უფრო მცირეწლოვანი ბავშვები და ჯერ შეთავაზეს მოცემულობა რაღაც ბროშურის სახით, რომ თუ LGBT პირი არა ხარ, ბედნიერი ვერ იქნები, გახსოვთ ხო? ახლა თავაზობენ რაღაც პროტესტის ფორმის ამორჩევას. ეს არის უდიდესი მავნებლობა და საზოგადოება ამაზე ყოველთვის მკვეთრ რეაქციებს აკეთებს ხოლმე და ახლაც ასე იქნება ბუნებრივია. და ესაც გკითხავთ, რომ შევახსენოთ მაკეიების ინსტიტუტის წარმომადგენლის განცხადება, როდესაც ის ამბობს, რომ ჩვენ ნებები გაჭრილი აქვს ამ შესაძლებელი ესეთი განცხადება როგორ ხასიათდებთ? მაკეინის ინსტიტუტი და მისი თანამდებობის პირები არიან უბრალო ინსტრუმენტები და საცეცები იმ ოლიგარქიული არაფორმალური გავლენების, რაც მოიხსენება მაგალითად ტრამპის და მისი მომავალი ადმინისტრაციის წარმომადგენლების მიერ deep state-ად და მათი ეს პათოსი მიმელდება მას შემდეგ, რაც ტრამპი ვივარაუდოთ, რომ. და იმედი გქონდეს მოერევა deep state-ს და ამ არაფორმალურ ოლიგარქიულ გავლენებს. ეს არის მთავარი, თორემ დანარჩენი ეს ხალხი, წეღან რაზეც ვისაუბრე, ხო? არიან საცეცები, ინსტრუმენტები ამ არაფორმალური გავლენის ჯგუფების ხელში. შესაბამისად, მეტი არაფერი ხდება. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ უნდა ვიმედოვნოთ, რომ 20 იანვრის შემდეგ ტრამპი შეძლებს, ეს არ არის მარტივი ამბავი. ამიტომ ვამბობ მე, რომ არც ზედმეტი მოლოდინი უნდა გქონდეს და არც უიმედობა. უნდა ვიმედოვნოთ, რომ ტრამპი შეძლებს თავისი დანაპირების ასრულებას, რომლის მიხედვითაც ის დაამარცხებს deep state-ს, როგორც თავად უწოდებენ, შესაბამისად უნდა დამარცხდეს ამერიკის შეერთებულ შტატებში და მას დიდი გავლენა ექნება დანარჩენ მსოფლიოზეც, მათ შორის განსაკუთრებით საქართველოზეც, უნდა დამარცხდეს არაფორმალური გავლენები ამერიკულ ბიუროკრატიაში, რომელსაც ღრმად ჰქონდა მოქმედი ადმინისტრაციის დროს გადგმული ფესვები, ამისი ნეგატიური შედეგები ჩვენ ძალიან ცუდად მივიღეთ საკუთარ თავზე, საქართველომ ამისი და მათი საცეცების ბოროტი მავნებლური მოქმედებები საკუთარ თავზე იწვნია, ბოლო პერიოდის კუდის მოქნევებიც ძალიან ცუდი ვნახეთ, მაგრამ რადგან ვიმედოვნოთ, რომ 20 იანვრის შემდეგ როგორც მინიმუმ შემცირდება მაინც, ან თუ ამისი ამოძირკვა და ამისი აღმოფხვრა მოხდება და ტრამპიც დანაპირებს შეასრულებს, ეს ჩვენ ქვეყანაზე ერთიორად პოზიტიურად აისახება. ბატონო, აქციებზე არსებული პერფორმანსები, რომელიც ყოველდღიურად ტარდება, ამას ოპოზიცია და NGO სექტორი ამბობს, რომ ეს არის მოქალაქეების თვითორგანიზებული. თუმცა გუშინ ტელეკომპანია იმედმა გადაიღო შეხვედრა, რომელიც ღია საზოგადოებას საქართველოს ოფისში გაიმართა და ჯგუფ ჯაჭვის და ჯგუფ დაიტოვეს წარმომადგენლები საორგანიზაციო შეხვედრას მართავდნენ სოროსის ფონდის თბილისის ოფისში. რა როლი აქვს აქციებში აქციების ორგანიზებაში NGO სექტორს? ტელეიმედს საერთოდ რომ ასეთი მტკიცებულება ვერ მოეპოვებინა, ისედაც შეგიძლიათ თქვენ სახელმძღვანელოები აიღოთ, რომლითაც მაგალითად ხელმძღვანელობენ მაკენის ინსტიტუტის წარმომადგენლები, კანვასის ტრენინგებზე რასაც ასწავლიდნენ ასეულობით ადამიანს, ფრანკლინის კლუბში რასაც ასწავლიდნენ ახალგაზრდებს, იქ ამოიკითხავთ თითოეული იმ მოქმედების შესახებ, რასაც ისინი დგამდნენ, რაც იდგმება დღეს და რასაც მომავალში დააპირებენ. ის ხო ჩვეულებრივი სახელმძღვანელოებიდან გადმოწერილი ამბავია, ქორწინების ინსცენირება, ქორწილიდან წამოსული სიძე და პატარძალი და აი ესეთი რაღაცები ხო დადგმები, პერფორმანსებია, რომელიც ემოციის აღსაძრავად და მუხტის მოსამატებლად რევოლუციურ სახელმძღვანელოებში წერია. ერთი სიტყვით, ერთი ფრაზით განსხვავება კი არ არის, ერთი მოქმედებით განსხვავება არ არის. ერთადერთი ეხლა მოდელირება გააკეთეს ქართულ რეალობაზე. ვთქვათ ეხლა ხორუმს სხვა ქვეყანაში ვერ იცოკვებდი, იმიტომ რომ იქ ხორუმი არ იციან საერთოდ, ან იციან და მათი შესასრულებელი არ არის, მაგრამ არც ქალის შესასრულებელი იყო და ეს მაინც ასე გააკეთეს, ეს მეორე საკითხია. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოდიფიცირება ხდება მხოლოდ გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით და კარგია რომ ისინიც დარწმუნდნენ, რომ ტრადიციული ქართული ჩვენი იდენტობის მახასიათებელი ელემენტებიც უნდა შემოიტანონ, ის ემოცია საერთოდ ქრება. ამისი იძულებულები რომ გახდნენ, ეს ძალიან მაგარია. როგორც მინიმუმ ამას მივახციეთ, რომ ის ხალხი, რომელიც ამას აორგანიზებს, რომ ვიცით რა წარმოდგენების არის რეალურად, ეხლა გახდნენ მორწმუნეები და ტრადიციული ღირებულებების მატარებლები. ასე ჭირდებათ, თორემ ხვალ რაც დაჭირდებათ, იმას გააკეთებენ, მაგრამ დღეს რომ ჭირდებათ და ამაზე აკეთებენ აქცენტს, მაინც კარგია, ასე გააგრძელონ, რაც მეტ ეროვნულ სიმპტომატიკას შემოიტანენ თავიანთ მოქმედებებში, მით მეტად დარწმუნდება ყველა, რომ ეს ეროვნული და ეროვნულებისკენ სწორება არის სწორი გზა. სწორედ ტრადიციებით ევროპაში იყოს და არის ჩვენი მთავარი სლოგანი. ღირსებით ევროპასთან ერთად, ტრადიციებით ევროპისკენ და ევროპაში არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი სლოგანი, მთავარი დაპირება და თუ მათაც ვაიძულებთ, რომ ამ გზაზე დადგნენ, ნელ-ნელა ჯერ რაღაცა მხოლოდ ამ პერფორმანსების ნაწილს ასე აპოზიციონირებენ, ესეც კი კარგია. დიდი მადლობა.